და მეორე დღეობა ცალი არ გვაქვს პირველი იანვრის დილის საათებიდან გაიტიშა და მას შემდეგ არ მოსულა. რავი, გაჩერებულია ძირითადი შემოსავლის წყაროები, რესტორანი, აუზი, ვერ მუშაობს. ეს სასტუმროს ესე ვთქვათ, აზარალებს დამსვენებლის რაოდენობა განახევრდა პირველ და მეორე დღესვე. და მეთანხმებით, რომ ესეთ პირობებში ხა დასვენება ნამდვილად არ გამოვა. გრაფიკით არის წყალი, დილით 8 საათზე ცხრის წუთებზე უშვებენ. ზოგჯერ 12 საათამდე, ზოგჯერ 2-ის ნახევრამდე. გრაფიკის მიხედვით ყოფნის და მე რომ მთელი დღეს გავუშვა, ისე არ ეყოფა. Ну, ძირითადი პრობლემა ბაკურიანში არის ის, რომ არის მშრალი ყინვები, კლიმატური პირობები, თოვლი არ გვაქვს, შესაბამისად ამ წყლის დებეზეც იმოქმედა. ორიენტირებულები ვართ იმაზე, რომ სასტუმროებს, დამსვენებლებს და მოსახლეობას მიმოწოდოთ წყალი და ფაქტობრივად ამას ვუკლავდები ჩვენ 90%-ამდე ვაწვით წყალს და 10%-ს აქვს პრობლემა რეალურად. მე 4 დღე რაც ჩამოსვლები ვართ და ვერ გეტყვით, რომ ძალიან კარგად ვიშურებთ, მაგრამ წყლის პრობლემაა ძალიან. დიდი, 2 დღე არის ყო საერთოდ წყალი ჩამოედით და ეხა 2 დღე მარტო დილით არის 1-3 საათი თმოტო. ზოგჯერ წყდება და მოდის ხოლმე, ანუ არ ვიცი. და ანუ ეგ ვიშლის ხელს დასვენებაში. ასე ძალიან ბევრი ხალხია და საცობებია ქალაქში. თოვლი არ არის, წყალი არ არის. დანარჩენი ყველაფერი ნორმალურია.